ჩვენ პრაქტიკულად ქვეყანაში გვაქვს შიდა კლასტერების მნიშვნელოვანი გაფართოება და ფაქტობრივად ვებზადებით ეპიდემიის პიკის ფაზაში შესასვლელად. მთავრობის გუშინდელი გადაწყვეტილებით, ყოველივე ზემოაღნიშნულიდან გამომდინარე, დღეიდან საგამგებო მდგომარეობის ფარგლებში კიდევ უფრო მეტად მკაცრდება შეზღუდვები. კორონავირუსის შიდა გავრცელების მასშტაბურობის გამო ზუსტად 4 საათში დედაქალაქი ჩაიკეტება. თბილისში, რუსთავში, ბათუმსა და ქუთაისში შესვლა და გასვლა 21 საათიდან აიკრძალება. მთავრობის გადაწყვეტილებით გამკაცრებული შეზღუდვა არ შეეხება შიდა გადაადგილებას. Რა თქმა უნდა, იმოქმედებს გამონაკლისები. Ამ მუნიციპალიტეტში შესვლა შეეძლებათ იმ მოქალაქეებს, რომელებიც ამავე მუნიციპალიტეტებში არიან რეგისტრირებულნი, ხოლო 10 დღის განმავლობაში ისინი ამ მუნიციპალიტეტს ვერ დატოვებენ. Ამ მუნიციპალიტეტების დატოვების საშუალება და უფლება ექნებათ მხოლოდ იმ პირებს და იმ მოქალაქეებს, რომლებიც არიან რეგისტრირებულნი სხვა მუნიციპალიტეტებში. Მთავრობის გადაწყვეტილებას, რომლითაც 4 დიდი ქალაქის, მათ შორის დედაქალაქის ჩაკეტვა მოხდა თბილისის გასასვლელში, მანქანების სიმრავლე მოჰყვა. მოქალაქეები თბილისს ტოვებენ და საღამო დღესასწაულებზე რეგიონებში მიდიან. ქალაქის ჩაკეტვამდე თბილისში დაბრუნებას ასწრებენ რეგიონებში უკვე წასული ადამიანებით. ზოგადად ეს დისკომფორტი ცუდია, მაგრამ რას ვიზავთ, დღევანდელი მდგომარეობიდან გამომდინარე, იძულებულები ვართ დავემორჩილოთ ხელისუფლების მოთხოვნებს. ყველა ვალდებულია, ყველა მოქალაქე დავემორჩილოთ. შეზღუდვები არასდროს ამოვლოდა, მაგრამ რა არის იცით? უფრო მეტად უნდა გამკაცრდეს და უფრო მალე გამოვა ამ მდგომარეობიდან. აუცილებელი იყო წავედი, ოჯახობა და ბავშვები მყავდა, წავყვანი დასავლეთში და წამოვიყვანე ეს, რომ მე პრობლემა არ შეგვქონდა. კორონავირუსის გავრცელების პრევენციის მიზნით დაწესებული შეზღუდვებისა და რეკომენდაციების მიუხედავად ინტენსიურია მოძრაობა დედაქალაქშიც. მოქალაქეების უმეტესი ნაწილი ზომების გამკაცრებას ემხრობა და მთავრობის მიერ დაწესებულ შეზღუდვებს ემორჩილება. თუმცა იგივეს ვერ აკეთებენ გარემო ვაჭრეები. მათი თქმით, აკრძალვის მიუხედავად ქუჩაში გამოსვლა და პროდუქტის გაყიდვა საარსებო მინიმუმის საშოვნელად მაინც უხდებათ. ეხლაც ერთი თვეა, მართლა ერთი ორჯერ ვარ გამოსული გარეთ. ჩვენ თუ არ დავიცავით. მე არ გახსოვა საერთოდ რა დაიწყო შეზღუდვები ვარ აქ. Ara, rușoare, ma gram rău cu noi, noi cele puri, puri cum ne gavă, că ეს darșa da, ta ეს pașu ne dăm o cuvânt, tu vei de sacșii rău cu noi, agzar cu. Ki mare rău cu am asat cei cu cu tăsilari mă că de bulda, zli sunt ca vise greșite, ეს tu argau că de răgava că te mit care, sat cei vide. Თბილისიდან ერთად 21 საათიდან იკეტება რუსთავის, ბათუმისა და ქუთაისის შესასვლელებით. აჭარის მთავრობის მეთაური ამბობს, რომ შეზღუდვები არ ეხება ტვირთბრუნვას. თორნიკე რიჟვაძის განმარტებით, შეზღუდვების გამკაცრება ლოგიკურია, რადგან მოსალოდნელია შიდა გავრცელების ზრდა. რიჟვაძე ადგილობრივებს მოუწოდებს დარჩნენ სახლში და თავი შეიკავონ ბულვარსა თუ სკვერებში სეირნობისგან. ამბობს, რომ სხვა შემთხვევაში იქნება ძალიან მძიმე შედეგი. Ეს ღონისძიებები არის აბსოლუტურად დროული, ლოგიკური. Ჩვენ ყოველას და პირველ რიგში მოქალაქეებს მართებთ, რომ ეს ორი კვირა და ის პერიოდი, რომელიც იქნება ქვეყანაში საგანგებო მდგომარეობა ამ ვირუსთან ბრძოლის ფარგლებში, მაქსიმალური მოთმინებით და ასევე კანონმორჩილებით გავატაროთ და არ დავაყენოთ სხვების სიცოცხლე საფრთხის ქვეშ. საქართველოში 4 ძირითადი ქალაქი ზუსტად 10 დღით 25 აპრილამდე ჩაიკეტება. გადაადგილების უფლება შეეზღუდება ყველას გარდა სპეციალური შემთხვევებით გამოწვეული გამონაკლისისა. გამონაკლისებთან დაკავშირებით კი მოქალაქეებს ინფორმაციის გადამოწმება ცხელი ხაზის საშუალებით შეეძლებათ. მთავრობის გადაწყვეტილებით გახანგრძლივდება საგანგებო მდგომარეობაც. რეჟიმი 10 მაისამდე იმოქმედებს.